კარგი ვარ მაგლა. მოკლედ გეგმა არის ესეთი რა. ეხლა დავიდეთ თვითაზე. კიდე 10 კილომეტრს დავიბივართ თუ როგორ. აი მე კილომეტრს ვუთხრით მე ან 10 კილომეტრი არ მომასა მე ან საათების მიხედვით დავიბივარ ან რამდენი დროს მაქვს ხოლმე და ან და აი მაღალი წერვალი უნდა დავიტყოთ რა. ეხლა ხო ხედავთ იმ მაღალ წერვალს. იმის იქეთ არის კიდე მთები რა. და ანუ იმის აქედან არ ჩანს ეს ეფარები რა და გრძელდება და მე გადავიდეთ პირველი გაჩერებული ხდება აი შუაში აი გზანო ჩანს აი იქ არის გაჩერება პირველი გაჩერება ანუ პირველი აღმართი მთავრდება იქ აქედან ისე ვერ აღიქვა მაგრამ საკმაოდ კარგი მეორე გრძელდება გზა მიყვება იქეთ ეხლა ჯერ უნდა გაუშვათ ჩვენ ვატო ჩვენი გადამღები უნდა გაუშვათ პირველი ფეხი მანამდე ჩვენ იმუშავ თათებზე. ეს ის ადგილია გავახსენებ ჩვენს მაყურებელს, კაი ასაკურასთან ერთად. რო ირბინა მერაბმა აქ ერთ-ერთ ვიდეოში არის. აა, მაშინ რა დავიმარ ხოლმე, მაგრამ ანუ ხო ეგ ლოგი გვედო ჩვენს YouTube-ზე. კაი ასაკურასთან ერთად სირბილი, მაშინ ვატო ჯერ კიდევ საქართველოში იყო. და ვატო მიჩიდან მიემონტაჟა ეგ ვიდეო. მოკლედ დავიკროთ ეს მწერვალი მანამდე მე და ოთარ ტანზილოვი დავარტყავთ ლაპებს. მომისმინე. ანუ თავარ გზას გაკრივი რა. მე მგონი მან რაღაც გამძლობა მოხდა და ჩვენ ჩამოიშალა გზები. მაგრამ კარში მოკლედ მიხვდები რა. იმ ვიდეო გაიხსენე ეს ვიდეო. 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 ვატო ვარ ღვინჯილია ჩემი. ფეხი ჩამოედის გიო. ამიტომ ვატო ვარ დაიკარგე ვატო. სადაა რომ გამიშვეს ჩემი კაი? ჯარო ჩე. კაჩი ამოვა. ვატო ხელი დაგვიქნიე. მოკლედ მეგობრებო, გავაცილე ჩვენი ვატო ღვინჯილია. იმედია ვიპოვით არ დაყრეგოთ, იმიტომ რომ ტელეფონი არ უჭერს არც. მას ზევი შეიძლება დაიჭიროს და გავაღოთ მაგით. და შეიძლება ჩამოვიდეს ვარ დათვები და. დაწვი არა, მაგრამ შეიძლება რამე ხო. დიდი აღმართის მე. ვაკები. მაგრამ მე მაღალი აღმართი იწევა. და არ გაჩერდა თავი. პატარ-პატარები. როგორ არ გაჩერდა რა. მე ნამიბურე.
რაცა ცხოვრება. წავიდა. სერბელი გზადება. ეს არის ღვთისგან დალოცული კაცი, მეგობრებო, რო იცოდეთ. მერავ დავალიშვილი არის ღმერთისგან დალოცული ადამიანი რა. აი ამის ძალა ქონოდეს მერავ. მოვდივარ. Las Vegas. Vamos. Let's go. This is good life. Ese onda. Esa rica que toleva. Abara. Abara. Ბიჭებო! ბიჭები წამოვიდნენ მეგონი დაბლარი. ეოთარი დავინახე. ეოთარის ხედავ თუ არა. ეგრე. ოთარ! ამოდი ზემოთ მა. გიორგი დავკარგეთ. ვატო გამოჩდა. Vinti watom gelikhar. Abara. Megnalebi tskhenze mojritebi iqne. Da mamatsebi. Tata tutashkhia savmavlebi khart. Mukh moudrakelni. Medit lomebo. Medit ai Georgis gamochta dabla. გიორგიც ავასუმებ ხა აი ეგერ არის შუაში ჩვენი ძმა ვატო გიორგი ეგერ არის მოდის ოთარ შემოყევი ძმა შემოყევი ფეხით არც ისე მაღალია ეს არის მეგობრებო აი ხავარ ჩვენ ეს არის ჩვენი მთები და ეს არის ჩვენი YouTuber-ი რომელმაც მეორე ადგილი დაიკავა დღეს ხელების გარეშე საღო ოჩახს ხელების გარეშე ამოხვეჭ პარადიც საღო შენც არ გიგოდა ასეთი მოისრი შემოდა არის ხო ანუ ჩვენ გვაქ მეგობრებო საუბარი ეს გზა ეს გზა არის
საკმაოდ გრძელი ახედა არ ჩანს ეს ნიშნის ზეზე ვარ არის ქემოდან არ ჩანდა იმიტომ რომ თაიფარებოდა მაგრამ თქვენ ჯერ კიდევ არ ყველაფერი არიცით შემოვატო ჩვენ ახლა ჯერ აქ უნდა ავიდეთ და შემდეგ უნდა ავიდეთ აი განძაზე და it was at this moment that he knew he fucked up უნდა ავიდეთ ხო ბრო რომანი ამაყებდა ჩვენს. რომანი? ე. რომანს უყვარდა. ასეთი ფოტოა. კი რა დღეა მე რა? დღეს არის კვირა დღესო. ყველა ისვენებს ძალების აღდგენას აკეთებს და ამ დროს მე რა ვთვალიშვილი ზმაო. არც მეტი, არც ნაკლები. 5 საათზე კვირა დღის საღამოს მოდის მსუბუქად სავარჯიშოთ. შენგენაც ვალეზო. აი ამის ზალა მე რა 1000 წელი ქონოდეს მო. ცა გაგიხარდება. აი. აი, ჯეკილი ქალაქი არ ჩასე და მოგ დაგავიდეთ იქ. ჩემობა ხილად იყავი. ესეთი ცოტა ციცაბო. აქილი უნდა გადავიაროთ. მე ვარ ბალანს ვატო. ვახშ. შენა ძალა ქნებას. ალამაზია თავრობა. შეგიძლიათ დაწყებე აი ამ სილამაზის შერწყმით რა აქეთ. ქალაქი, რომელიც განათებულია და აქეთ ხარეს სრულიად უდაბნო და რაღაც ბუნების ძალა. მიუხედავად იმისა, რომ აქ ვართ თებში და ქართული წყალბოს აქ სადღაც აშეგასის თებში. ოპა! ოპა! ჩვენი სფერო ჩანს. ეგარი ჩვენი სფერო ჩემოდმაო. აა. წავედით უკან. წავიდა ერთი. წავიდა ორი. შეგენაცვალე. მიყვავათ. დაროვა სასტავი. გაუმარჯოს, გაუმარჯოს. ახტებოდა ზემოთ ბატონო. რაღაცა ვაცმა ჩავიქროლა ისეთი სიჩქარით. ეგა. Go. Let's go. იარ გერბახიანი საჩხერიდან. აა, აუ, ძა, თორი. თორი ისე კიდე ცოტა. თქვენ, თქვენ მომზადებული მოსულ ხარ. მე რა მაიცი, სიცილოსა. მე მგონი აქ მეორე ჯერ ლაშა წამოვა. არა, პროსტო რაც არა ჩანდა, აი იგი. არ გაჩვენა ესე თქვენ. აუ, ატო იგება. აი, ხომ მაგარი მიღავს, ვახ როგორ ჩაბნელდა ის. არა და
მთაზე ანუ აი ჩიქი არის რა ყველა დღე ძალიან თმელი ღამეა ეტყობა 27 საათი იყო და ძალიან ამეტანი მიდიხარ რა და არა შეიძლება კიდე ანუ ის შავი გახედე მაყურებელი მაყურებელო ანუ ამოსვლის დროს ვახედებდი ხოლმე მაყურებელს და საკმაოდ ეშინოდათ გამოწორების გადალახვა ბუნებასთან სიახლოვე ამავდროულად ვარჯიში განსაღი ცხოვრება გაწვრთვა ჯეკი აჩვენე ჯეკი ქალაქი ბალზე ხო აი სალი აი ოთარა და ის აი მოჩანან წერტილად აი ახას მოჩან ჩანს კი კი ჩანს ოთარა და გიორგი რომდე გზალაზე ფიქრობ სხვა რაღაცაზე ვცდილობ რომ ყურადღება არ გავფანტო ადრე იმაზე ნერვიულობდი რომ რატო არ მქონდა განცდა მაგრამ ეხა შევეჩიე რომ ეს ჩაოლებრივი მომენტია რომ არის ჩაოლებრივი პროფესიონალი ვარ და უკვე არ მაქვს რა ანუ ეს ბრძოლის მოახლოების განცდა ან ესე შემდეგ მაგრამ რა თქმა უნდა ვცდილობ რომ ყოველი დღე იყოს ნაყოფიერი რა თქმა უნდა ვარჯიში მინიმუმ ორჯერ დღეში ასევე სწორი ყובה მაქსიმალურად კარგი ძილი. მადლობა ღმერთს არანაირი ტრავმა არ მოწევს. თავს კარგავდნობ. ეს სამი კვირა იქნება ტექნიკური, რა თქმა უნდა, სწაბზალისმიერი, რომ აი უმაღლეს პიკში შევიდე. ეხლა როცა ორგანიზმი გადამეღლება, რა თქმა უნდა, ვაძლევ თავს მოდუნების უფლებას, მაგრამ ეხლა იქნება აი უკვე ფინიშისკენ წავალთ, რომ ვიყო ოპტიმალურ ფორმაში, თავი არ გადავიღალო და ასევე ვიყო ტექნიკური და ფიზიკური მომზადების პიკში რა. შანსი არ აქვს რა, შანსი არ აქვს. ძალიან დარწმუნებული ვარ ჩემს თავში, ჩემს ძალებში. რა თქმა უნდა, სპორტია, ყველაფერი შეიძლება მოხდეს, მაგრამ დარწმუნებული ვარ, მაგრამ რა ძალიან შევდებდები პროფესიონალურად ამ ყველაფერს და ვაფასებ, როგორც ძლიერ მოწინააღმდეგეს და და ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ დავამარცხო და გავიმარჯვოთ და ამ გამარჯვებით გავახაროთ ჩვენი ქვეყანა. და რა გვერდი წყალობი ყველაფერი მაგრად იქნება, ამისთვის მე ყველაფერს ვაკეთებ, რომ გამარჯვებას მივახციო და ერთად ვიზეიმოთ ამ დიდ დღეს. მადლობა თითოეულ გულშემატკივარს, მადლობა თქვენი გულშემატკივრობისთვის, თქვენი პატრიოტიზმისთვის. და მიყვარხართ და მოგყვებით და ასევე თქვენს გისურვებთ ყველაფერს კარგს და მიგულეთ მეც თქვენ გვერდში თქვენი მერაბდვალიშვილი ნებისმიერ ქართულ საქმეში, ნებისმიერ კარგ საქმეში, ნებისმიერ ჯანსაღ საქმეში თქვენთან ვარ და მოყვებით ბოლომდე იქნება ეს გულშემატკივრობა, გვერდში დგომა თუ შეამოდგომა როგორც ვიცით თქმა. რავი მოკლედ მადლობა, რავი თავს მაგრებდნობ. და ყველაფერი კარგად არის. უცებ გავა ეს სამი კვირაც და ძოლის დღეს დადგება. მე არ მაკლია ეს მომდომება, არის გამოცდილება, არის პროფესიონალიზმი და ყველაფერი მაგრად იქნება. რომ დაელოდეთ კარგ სანახაობას. აბა მაგრად მიდურებ.